Kalak Akhaltsikhis წარმომადგენლობით ორგანოში ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელები დაიშალა. Ამის საჭიროება მას შემდეგ დადგა, რაც თავისუფალი დემოკრატების წევრმა შალვა გოგოლაძემ ფრაქცია დატოვა. საკრებულოს რიგით მეოთხე სხდომაზე დეპუტატებმა კენჭი ახალი ფრაქციის ერთობის ჩამოყალიბებას უყარეს, რომელიც საკრებულოს თავმჯდომარის განმარტებით აპოლიტიკური იქნება. ფრაქციას ნინო ანანიაშვილი უხელმძღვანელებს. ცვლილებები შევიდა Kalak Akhaltsikhis 2015 წლის მთავარ ფინანსურ დოკუმენტშიც, რომლის მიხედვითაც მესხედის პროფესიული თეატრისა და თოჯინების თეატრის დაფინანსება 18000 ლარით მოხდება. ცვლილებებია სოციალურ პაკეტშიც, რომლის მიხედვითაც ახალციხეში მცხოვრები ომის ვეტერანები დახმარების სახით წელიწადში 500 ლარის მედიკამენტებს მიიღებენ. ქალაქის საკრებულოს ხდომაზე სულ 10 საკითხი განიხილეს. მათ შორის იყო ახალციხის ოფიციალური ვებგვერდის დებულების დამტკიცება, რომელიც ამდრომდე არ ფუნქციონირებდა. ბიუჯეტში შევიდა ცვლილებები, რომ დაგვემატა თანხა 21000 ლარი პროექტების შესაძენად, შესაბამისად ბიუჯეტში განხორციელდა ეს ცვლილება. მოხდა მოხლიდან მოხლში გადატანა თეატრის დაფინანსების, თეატრის და თოჯინების თეატრის დაფინანსების 78000 ლარი სუბსიდიების მოხლიდან გადავიდა გრანტების მოხლში.